ფიქრია მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში ჩართვისთვის. თქვენ უსმენდით, დარწმუნებული ვარ. მოგესალმებით, დიდი მადლობა. ნათია მეზრუშვილს, თქვენთანაც გვაქვს კითხვები, რომლის ატანაც მოგიწევთ, შესაძლოა არ მოგეწონოთ, მაგრამ უნდა გაგვიტანოთ ამ საღამოს, რომ მაყურებელმა გაიგოს და რაც თავარი ამომრჩეველმა გაიგოს. მეტი ამ ძალიან საპასუხისგებლო პროცესზე, რომელიც გამოცხადდა, რომ ჩაიშალა და არ შედგა. პირველ რიგში ფორმულირება, თქვენც დამეთანხმებით ამ ფორმულირებაში, ჩაიშალა თუ არის რამე რესურსი, რომ ის გადარჩეს? მოგესალმებით, მე ბოლო ნაწილს უსმინე, შესაძლოა დასაწყისში რამე გამომრჩა, მაგრამ რასაც უსმინე, იმასთან დაკავშირებით მზად ვარ ნებისმიერ შეკითხვაზე თქვენ გაგცეთ პასუხი და რაც მთავარია, პასუხი გავცე ამომრჩეველს. თქვენ აბსოლუტურად სწორად ბრძანებთ და ჩვენ სრულად ვაცნობიერებთ იმ პასუხის მგებლობას, რაც საზოგადოებაში მოლოდინის სახით გაჩნდა ამ დღეებში და მე მაქვს განცდა და აბსოლუტურად მშვიდი სინდისი იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის, რომ აი ამ მოლოდინისთვის სწორად გვეპასუხა. უბრალოდ ძალიან გულწრფელი ვარ იმაში, რომ ძალიან წუხვარ, რომ დღეს აი ასე ვთქვათ, მოდი რა დავარქვათ, სახელი არ შემდგარი, თუმცა მე ვიტყვი, რომ მე აი ამ წუთში კოალიციის ოფისში ვიმყოფები, აქ არიან კოალიციის ლიდერები და მათთან კონსულტაციით და ჩემი პოზიციითაც შემიძლია ამ წუთში განვაცხადო, რომ ჩვენ დღესაც მზად ვიყავით, რომ ხელი მოგვეწერა ამ შეთანხმებისთვის და ამ წუთშიც ვაცხადებთ მზაობას, მიუხედავად იმისა, რომ აი ამ საღამოს განმავლობაში ძალიან ბევრი უსამართლო რამ მოვისმინე და მზაობას რაზე ქალტონო ფიქრია, რამ ჩაშალა ეს მოლაპარაკება ამ ეტაპზე? ეს არის პარიტეტი მთავარი, რაზეც ვერთანხმდებით? რამ ჩაშალა ამ ეტაპზე? აი მე გეტყვით, ჩვენ ერთმანეთს აი ახლა ბოლოს, როდესაც იყო კიდევ ერთი შეხვედრა პრეზიდენტთან, იმის შემდგომაც კიდევ ერთხელ შევიკრიბეთ და ჩვენც ერთმანეთს ამ შეკითხვით მივმართავთ, რამ ჩაშალა ეს მოლაპარაკება და მოდი გამოვყვეთ გუშინდელი საღამოდან. გუშინ საღამოს თქვენ იცით, რომ გარკვეული შუალედი იყო, თუ არ ვწდები, თქვენთან ეთერში უნდა მოსულიყო ბატონი გახარია და იყო გიორგის ეთერში და ჩვენ მაშინაც შევიკრიბეთ. დიახ, დიახ, მაშინაც შევიკრიბეთ, ვიმსჯელეთ და აქ ლაპარაკი იმაზე, რომ კოალიციაში არ იყო თანხმობა, აბსოლუტურად კონტრაპროდუქტიულია, იმიტომ რომ ბატონი მამუკა ხაზარაძე კოალიციის კოალიციური უფლებამოსილებით აღჭურვილი ლაპარაკობდა. ეს ჩვენ გახარიასთან მოლაპარაკება იმას კი არნიშნავდა, რომ კოალიციას ვშლიდით. ჩვენ როგორც კოალიცია ძლიერი საქართველო ასე ლაპარაკობდით. რაც შეეხება ლელოს მოლაპარაკებას, ესე ფორმალურად რომ გავყვეთ, ვიღაცამ პარტია გააუქმა თუ რაღაც მოთხოვეთ, ეს არის წმინდა კანონის მოთხოვნა. ჩვენც გავაუქმეთ პარტია ლელო საქართველოსთვის ამ წუთში აღარ არსებობს. ძლიერი საქართველო არსებობს. გამომდინარე იქიდან, რომ ბლოკი შექმნა, შესაძლებლობა აღარ დატოვა კანონმდებლობა. არა, ერთი ძალიან თავის ნომერს ეხლა ელევა და თქვენი ნომრის ქვეშ მოდის. ეს ნამდვილად არის. არა, ეს ნომერიც მოდი, ნომერიც. არა, მოდი, ნომერიც ფეტიში კი არ არის, ეხლა ნომერი. მესმის, თუმცა ეს ხოლმე რაღაცა მომენტში ნომერია პოლიტიკური ძალებისთვის, საკუთარი ფეტი, საკუთარი ნომერი. მაინც პირველი წერია ლელო, აქ და ლელოს ქვეშ არის გაერთიანებული დანარჩენი სამი სუბიექტი, ხომ? ახლა გამოვიდა, რომ გახარია მოდი და მეოთხე სუბიექტად, ხომ? ასე აღიქმება, ასე აღიქმება. მოდი ასე ვთქვათ. არა, შეიძლება ასე აღიქმება, იმიტომ რომ ბლოკი აღარ არსებობს, თორემ ბლოკი რო არსებობდეს, სხვანაირი აღქმა იქნებოდა. იმის გამო, რომ კანონმდებლობა შეიცვალა და ეს სპეციალურად გაკეთდა, რომ პარტიებს ბევრი პრობლემა გაჩენოდათ ამ მიმართულებით, მაგრამ ჩვენ ხომ იმისთვის ვართ, რომ ეს პრობლემები გადავძლიოთ. თუმცა უკაცრავად აი ჩაგეჭრები მას არ დაუსვამს საკითხი, თუ არ დავასრულებ. თქვენ მოდით ჩემთან, მას ასე არ დაუსვამს საკითხი, მე გავაუქმებ ჩემს ნომერს პარტიის საქმეს და მოვდივარ თქვენთან, ასე დაისვა კითხვა. არა, სხვანაირად იყო, შეიძლება რომ დავასრულო. დავასრულო 9 ნომერს ამ შემთხვევაში რა უპირატესობა აქვს? 9 ნომერს აქვს ის უპირატესობა, რომ ჩვენ ყავს კომისიის წევრები 3031 უბანში უკვე დანიშნული კომისიის წევრები
ორი კომისიის წევრი, ანუ 6000-ზე მეტი კომისიის წევრი უკვე დანიშნულია ამ ერთობის, ამ კოალიციის სახელით. ეხა ჩვენ ხო სულელები უნდა ვიყოთ და ისიც ვისაც ჩვენთან პარტნიორობა უნდა, რომ ეს შესაძლებლობა ვთქვათ, რომ არ არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი და გავატანოთ წყალს. მხოლოდ ამიტომ არის ეს უპირატესობა და რაც მთავარია, ჩვენ ეხა დროში უფრო ადრე შევთანხმდით და რა მნიშვნელობა აქვს ეხა რეიტინგით უფრო მაღალს ასე ვთქვათ მონაცემების პარტნიორს უერთიანდებით, უფრო დაბალის. ჩვენ ამ არჩევნებში ხო ყველანი ვთანხმდებოდით, რომ პოლიტსაბჭოში რა ტიპის მასით ქონდა გაფარიას პარტია, გადაწყვეტილებების პროცესზე გავლენა იყო პრობლემა, შეგიძლიათ ეს გაგვიხსნათ? ამასაც გეტყვით. მე შტაბეჭდილება დამრჩა ეხა ქალბატონ ნათიას, რასაც უსმენდი, რომ ან ბატონი გახარია, რაზეც თანხმდება, ის შეთანხმებების ასე ვთქვათ სწორად მიწოდება არ ხდება საკუთარ ხალხთან, თორემ ამ პრობლემებზე საერთოდ არ იქნებოდა ლაპარაკი. მე გეტყვით, პარიტეტზეა ხო ლაპარაკი? პარიტეტზე საარჩევნო სუბიექტში იყო პარიტეტი ყოფილ ლელოსა და გახარიას გუნდ შორის და მოდი ასე ვთქვათ, ლელო და პარტნიორები, გახარია და პარტნიორები, იმიტომ რომ გახარიასაც აღმოაჩნდა, ჩვენ არ ვიცოდით და თურმე მასთანაც არიან გარკვეული პოლიტიკური სუბიექტი თანამშრომლობაში, ის თვითონ იტყვის ამასთან დაკავშირებით და ჩვენი შეთავაზება იყო, რომ პარიტეტი ლელოსა და მის პარტნიორებსა და გახარიასა და მის პარტნიორებს შორის. აქ ლაპარაკი იყო პოლიტიკურ მართვაზე. ამ პოლიტიკურ მართვაშიც აბსოლუტურად სრული პარიტეტი იყო შეთანხმებული. მეცაც გეტყვით, ეს მარტო გახარიასა და ხაზარაძეს შორის კი არისო ეს შეთანხმება? ეს შეთანხმება მოხდა პრეზიდენტის თანდასწრებით. პრეზიდენტი იწერდა, ან პრეზიდენტი მონაწილეობდა ამ შეთანხმების შედგენაში და მე გეტყვით იმასაც, რომ გუშინ საღამოს თუ თქვენსავე საინფორმაციო საშუალებების კომენტარებს დაუბრუნდებით გუშინდელი ამ შეხვედრის მონაწილე სუბიექტებმა, როგორც ძლიერმა საქართველო მამუკა ხაზარაძის სახით, ისე გახარიამ თავისი პოლიტიკური ძალის სახით, დაადასტურეს, რომ პრაქტიკულად შეთანხმებები მიღწეულია და რომ ხვალ პროცესი დასრულდება. ჩვენ მეორე დღეს დილით, დღევანდელ დღეს უკვე მამუკა ხაზარაძე მიცით, რომ დილითვე გააკეთა განცხადება და მე ჩვენ ერთი შეხვედრა გქონდა დაგეგმილი პენსიონერებთან და როდესაც ეს შეხვედრა იწყებოდა, მაშინაც მედიასთან დაადასტურა, რომ ჩვენ მემზადებოდით პრეზიდენტის მიერ დათქმულ შეხვედრაზე მისასვლელად და ხელის მოსაწერად და აი მაშინ აღმოჩნდა ეს სიურპრიზი, რომ თურმე გახარიას პარტია ამაში აღარ პარიტეტზე მანამდე პრობლემა არისო, ქალბატონო ფიქრია? საუბრის დროს, მოლაპარაკების დროს 50-50-ზე პარიტეტზეა საუბარი, ჯერ ეს დავაზუსტოთ რა. დიახ, პარტიის მართვაში, პარტიის მართვაში და მე ჯერ ნუ ღარ დამაზუსტებინოთ, იმიტომ რომ ამას სრული პასუხისმგებლობით ვამბობ. მე იმიტომ ვთქვი, რომ ეტყობა ბატონი გახარია სრულყოფილად არ აწვდის ინფორმაციას საკუთარი პარტიის წევრებს. მე ასეთ შტაბეჭდილება მრჩება, იმიტომ რომ ეს დღევანდელ შეხვედრაზეც დადასტურდა პრეზიდენტთან, რომ ამაზე შეთანხმება იყო. შეთანხმება იყო იმაზე, რომ ლელო და პარტნიორები, მე აღარ მინდა რომ ხშირად ვახსენო ლელო, იმიტომ რომ დღეს ძლიერი საქართველო ხვია ამ კოალიციას და არ არის ჩვენი ინტერესი, რომ ლელო თუ პოზიციონირებდეთ. ძლიერი საქართველო ლელო და თავისი პარტნიორებით და გახარიას პარტია თავისი პარტნიორებით. აი ეს პარტნიორები არ ვიცით, ამან ხوار შექმნა პრობლემა, გახარია და თავის პარტნიორები, ანუ მასთან გაყოფა არ უნდა და 50%-ის თუ რამ წარმოშვა ეს გაუგებრობა? ხომ ფაქტია, რომ ჩვენ ბავშვები არ ავარ. ეს ხო ჩვენი პრობლემა არ არის, ეს ხო მათი პრობლემაა, იმიტომ რომ რამდენ პარტნიორზეა ლაპარაკი, ქალბატონო ფიქრია? ლელო და პარტნიორები ვიცით, ვინც არიან ჯამში 4. იქიდან რამდენ პარტნიორზეა ლაპარაკი? გახარიას პარტია და კიდე ალბათ თვითონ გეტყვით, ალბათ არის კონკრეტულ პოლიტიკურ სუბიექტებზე თუ პოლიტიკურ პერსონებზე ლაპარაკი, მაგრამ ის მან უნდა განიხილოს, ხო? ეხა მე ხო არა ვარ უფლებამოსილი, რომ ამის თაობაზე განვაცხადო. ჩვენ ეს შეთანხმება ვთქვით და მას არავინ არ უკონტროლებს, ვინ ყავს მას პარტნიორი, ცხადია ვიცით ჩვენ და ჩვენთვის მიუღებელი პარტნიორები არიყვნენ ის ადამიანები, ვინც მან დაასახელა. ამიტომ ძლიერი საქართველო ლელო და პარტნიორებით და გახარიას პარტია თვითონ მისი პარტიით და პარტნიორებით სრულ პარიტეტზე. მაშინ რა მოხდა, ქალბატონო ფიქრია? შეგიძლიათ მითხრათ? ვახო, სანამ გიპასუხებ,
მანამდე გეტყვით, რომ არა მარტო ამაზე იყო შეთანხმება ვიღაცას რო არ დარჩეს, შტაბეჭდილება, რომ აი მხოლოდ რაღაცა ეს იყო მთავარი ნებათა ღელვის საგანი. შეთანხმება იყო ერთიანი სტრატეგია, როგორ წარმართულიყო პროგრამული message box-ი, როგორ წარმართულიყო მთელი ეს ასე ვთქვათ კოალიციური მუშაობა რეგიონებში იქნებოდა თუ ასე, როგორ შეივსებოდა ვთქვათ რაღაცა ის ადგილები, სადაც მათ უფრო მეტი წარმომადგენლობა ყავდათ და ჩვენ ნაკლები წარმომადგენლობა, ანუ ყველაფერზე იმაზე, რასაც კოალიციაში ერთად მოაზრებულმა პოლიტიკურმა ძალებმა თავი უნდა გააცხადოს. თუმცა, აი რაზე რაც არ უნდა თქვათ ახლა ამ შემთხვევაში? რაც არ უნდა თქვათ თქვენ ახლა რა ტიპის შეთანხმებას არ უნდა იყოს საუბარი, ეგეცაო დავსვავ კითხვას თუ შეიძლება. ფაქტია რომ აი ამ საუბრების პარალელურად კოალიციის წევრი სუბიექტების ლიდერები ღიად ოპონირებდნენ პროცესს და ანუ ეტყობოდათ სკეპსისი არა მხოლოდ ის რომ მათ ერჩივნათ რომ ეს არ მომხდარიყოს უმცირე ეს იკითხებოდა მათ შორის იყო თავისუფლების მოედანი, მათ შორის იყო ხალხისთვის პარტიის ლიდერი. ეს დაასახელა გახარიას პარტიის წარმომადგენლმა როგორც ერთ-ერთი მიზეზი და არასერიოზულობა პოლიტიკური თვალსაზრისით, მოუმწიფებლობას, როდესაც ლიდერი ზის მოლაპარაკების მაგიდასთან და მისი პარტნიორი მისივე კოალიციაში პოსტავს ან რაღაცა ტიპის გამოხმაურებას, ლაიქს ეგრეთ წოდებულს უსვამს სკეპტიკურად განწყობილი ხალხის პოსტებს. იყო თუ არა ეს პრობლემა და მიგაჩნიათ თუ არა რომ ამ თვალსაზრისით ლელოს აქვს წვლილი ამ მოლაპარაკების შეფერხებაში და ჩაშლაში? მოდი ასე ვთქვათ, რომ დიახ, დიახ, ძლიერი საქართველო. გარკვეული განცხადება იყო გუშინ, ჩვენ გქონდა ამაზე მსჯელობა, მანამ სანამ საბოლოო შეხვედრა შედგებოდა ისევ პრეზიდენტის სასახლეში და ვთქვით, რომ ასეთი რამ არ შეიძლება ჩვენს კოალიციურ პარტნიორს მოვთხოვეთ, რომ ასეთი რამ აღარ ყოფილიყო. იყო გარკვეული უხერხულობა ამ თვალსაზრისით. გუშინ თხოვეთ. გუშინ, ხო? დღესდილით ისევ. არა, გუშინ იყო ერთ განცხადება, ერთ სტატუსთან თუ კომენტართან დაკავშირებით. ეხლა როგორი სიტუაცია არის, იცით რომ არც გახარიას გუნდშია ლელოს მიმართ განწყობა ისეთი რომ აი ჩვენზე ამოსდით მზედამთვარე და ეხლა რაღა დაგიმალოთ, არ ჩვენთან არ არის ესეთი განწყობა და ამის ძალიან ბევრი მიზეზი არსებობს. მაგრამ გონი უფრო თავშეკავებულად იქცეოდნენ ქალბატონი ფიქრია ამ პროცესში თქვენი კოალიციური პარტნიორების გადაწყობით. დავასრულე და ვინც რა გამორჩა ჩვენ პოზიტიურად არისო პროცესადმი განწყობილი ან არა, ნინო, იცით რა არის? თუ დავიწყებთ რაღაცა საბაბის მოძებნას, რომ არ შედგეს ეს ძალიან მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ ამომრჩევლის დაკვეთა, და ამ შემთხვევაში ამომრჩევლის დაკვეთასთან ერთად არის ის, რომ მართლაც ყველანი ვაცნობიერებთ იმას, რომ ჩვენი სამშობლო, ჩვენი ქვეყანა მართლაც ძალიან დიდი განსაცდელის წინაშე დგას, თორემ სხვა შემთხვევაში შესაძლო ასეთი ერთობა არანაირ შემთხვევაში არ შემდგარიყო და ამავდროულად პრეზიდენტის მოწოდება, რომელიც შესაძლოა ერთგვარი ზეწოლის მექანიზმად აღიქმებოდა, მაგრამ მისი მიზანიც მაინც ეს იყო, ხომ, რომ აი ამ საფრთხის წინაშე რაღაცა უფრო მნიშვნელოვანი ერთობა შემდგარიყო და ჩვენ რა კი გადავდგით ეს ნაბიჯები. ამ დროს შესაძლოა რაღაცა პრობლემები ყოფილიყო, მაგრამ ჩვენ უნდა შევძლოთ, რომ ამ პრობლემებზე მაღლა დავდგით. ჩვენ იცით, რომ განცხადება დავასრულებ, ასებითია. არა, იმიტომ რომ მე მინდა, რომ ამაზე ითქვას რაღაცა ბევრჯერ გაიზრდა. ახლა რაც ითქვა, ის განცხადება, ახლა რაც გაკეთდა, დაგვიანებულია სრული კოალიციური. ახლა რაც გაკეთდა განცხადება პროცესის დასრულების შემდეგ, მანამდე. არა, დავასრულებ. მანამდე მამუკა იქ არ ლაპარაკობდა ლელოს სახელით, მამუკა იქ ლაპარაკობდა კოალიციის სახელით და მას ჰქონდა კოალიციური ხარდაჭერა ამისთვის. ეს იქნებოდა ძალიან არასერიოზული, რასაც ამბობ. კითხვა მაქვს, რა უთხრა გიორგი გახარიამ, როცა მან დაურეკა განცხადების გავრცელებამდე, როგორც მისი პარტიის წევრები, ქალბატონი ანა ბუჩუკური ამბობს მამუკა ხაზარაძეს. მან თქვა, რომ ტელეფონი შედგა ასეთი კომუნიკაცია, ვიდრე განცხადება გამოქვეყნდებოდა. რა მიზეზი უთხრა? რატომ არ შედგა ეს მოლაპარაკება?
უკვე გვიან, როდესაც მამუკამ კომენტარი გააკეთა, რომ ჩვენ მივდიოდით პრეზიდენტის სასახლეში დათქმულ დროს ხელმოსაწერად, ამის შემდგომ იყო გარკვეული კომუნიკაცია, რომ აი რაღაცა შეთანხმება ვერ შედგებოდა და ეს იყო ჩვენთვის სიურპრიზი. რა თქვა მამუკა ხაზარაძემ, რა იყო ძირითადი, რაც თქვა გახარიამ, რომ აი თქვენ ამას არასრულებთ, ამიტომ მე ვთვლი, რომ ეს შეთანხმება ჩაშლილია. აი რაღაცა არ გამოვიდა თითქოს, ახლა დღევანდელი შეხვედრაც მე არ მინდა ამ დეტალებში წავიდე, იმიტომ რომ შესაძლოა ამ მრჩეველმა იფიქროს, რომ მაშინ გუშინ რაზე შეთანხმდნენ, თუ დღეს თავიდან შესათანხმებელი იყო ყველაფერი. პრეზიდენტიც მე იმედია, როდის მე არ ვიცი, როდის იქნება ეს თავის პოზიციას იტყვის, მე არ ვიცი მას რა გეგმა აქვს, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ეს რომ ყოფილიყო მხოლოდ ორი ადამიანის თანდასწრებით, შესაძლოა გვეთქვა, რომ აი ეს ორი ადამიანი რა ვიცი მე რაღაცას ერთმანეთს აბრალებს, მაგრამ იქ იყო ძალიან მნიშვნელოვანი პერსონა, რომელიც იყო ინიციატორი ამ ძალიან მნიშვნელოვანი ერთობისა და მის წინაშე ხდებოდა ამ ყოველთვის, ასე ვთქვათ, მოლაპარაკება, ჩამოყალიბება. მათ შორის არა, ვახო, ერთი ეს მინდა თქვა. იგივე ის თემები 20 ივნისი იქნება თუ იქნება ანაკლიის თემა თუ ასე შემდგომ. ბუნებრივია ჩვენ ეს აღარ წამოვწიეთ წინა პლანზე როგორც განხეთქილების, ასე ვთქვა, და დაპირისპირების საგანი, მაგრამ საერთოდ კი არა ორთქლებულა ამ შეთანხმების ნაწილად იქცა ესეც და ჩვენ თქვით, რომ ხელისუფლების შეცვლის შემდგომ აუცილებლად დაუბრუნდება უკვე დამოუკიდებელი გამოძიება ამ საკითხებს. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხებზე ხდებოდა ხალხო შეთანხმება. კი ბატონო, აი რომ მე ვფიქრობ, არასერიოზულია და უპასუხისმგებლო ის განცხადებები, რასაც მე დღეს ისმე. ჩვენ წარმომადგენელთა მხრიდან და ქალბატონ ფიქრია, ჩვენ ვცდილობთ რომ რაღაცნაირად ბმა ვიპოვოთ ერთმანეთთან, უსმენდით ქალბატონ ნათიას, ახლა გისმენთ თქვენ და რაღაც წერტილამდე მივდივართ, სადაც ვცდილობთ რომ გავარკვიოთ დეტალები. აი როდესაც მაგალითად გახარია თქვა რომ ხაზარაძე მითხოვა ერთი დღე და ერთი დღის თავზე ის გვეტყვის საბოლოო პასუხს, შეგიძლიათ გვითხრათ რისთვის იყო ეს ერთი დღე? რაზე მსჯელობდით შეგნით? ზოგადად გსურდათ თუ არა გახარიასთან ერთად გაერთიანება? ამაზე მსჯელობდით თუ უკვე რაღაც კონკრეტულზე? ორივეზე, იმიტომ რომ აზრთა სხვადასხვაობა ამასთან დაკავშირებით იყო ნამდვილად და მე არაერთ ადამიანთან ძალიან ხანგრძლივი ლაპარაკი მქონდა, ჩვენ საუბარი მქონდა ჩვენს რეგიონებთანაც. პარტია, როდესაც არსებობს პარტია, ერთი კაცის ნებასურვილის ქვეშ კი არ არის მართლაც, აქ უამრავი ადამიანია და იცით თქვენ, ეს ადამიანები ახალგაზრდა სახეები, ძალიან მნიშვნელოვანი ახალგაზრდა პოლიტიკოსები, რომლებიც შემოვიდნენ პოლიტიკის ასპარეზზე და მე ვფიქრობ უკვე ძალიან სერიოზული როლი შეასრულეს, ხო, აი ამ პოლიტიკური პროცესის ფორმირებაში. აქ არიან ადამიანები, რომლებსაც თავისი განვლილი წარსული ცხოვრება გვაქვს, ჩემი ჩათვლით და ჩვენი გამოცდილება გვაქვს. ჩვენ ამ საკითხებზე ბევრს მსჯელობდით მანამდეც, მაგრამ განსაკუთრებით ინტენსიური იყო მსჯელობა, რა თქმა უნდა, პრეზიდენტის ინიციატივის შემდგომ, იმიტომ რომ ჩვენ იმიტომ ვითხოვეთ წინასწარ, თქვენ იცით მამუკას ინიციატივა, როდესაც პრეზიდენტი გამოვიდა ამ მოწოდებით, რომ ჯერ შეხვედრილიყვნენ მამუკა ხაზარაძე და გიორგი გახარია ერთმანეთს, რომ მოთელილიყო რაღაც საკითხები, რომ ცოტა უფრო მზად მყოფი პოზიციით მივსულიყავით ჩვენ ქალბატონ პრეზიდენტთან და ეს იყო ჩვენი мотиваცია, რომ რაც შეიძლება უხერხული თემები იყო თუ რაღაც თემები იყო. ეხა მამუკა ხაზარაძეს იმდენი რამის გადადება მოუხდა გვერდზე ამ ერთობისთვის, თქვენ იცით, ეხა ეს არ არის მარტივი ამბავი და მე მადლობას ვეუბნები მას მთელი გულით, მთელი გულწრფელობით, იმიტომ რომ ეს მისი მხრიდან ძალიან პრეზიდენტის დუმილი გვაფიქრებინებს, რომ მას არ აქვს წერტილი დასმული ამ პროცესში, თქვენ გრჩებათ თუ არა ასეთი შტაბეჭდილება? ეს ჩემი ბოლო კითხვა, ანუ შეიძლება კიდევ მორიგი აუდიენცია ვიქნიოთ? დაბარებული ხომ არ არის კიდევ მორიგ სადელზე მამუკა ხაზარაძე ხვალ მაგალითისთვის, ან დღეს საღამოს არის? ჯერ როგორც ვიცი, ახლა მე სანამ თქვენთან ეთერში ვარ, მანამდე თუ მოხდა რამე არ ვიცი, მაგრამ ახალი მოსულები იყვნენ, ახალი დამთავრებული გახლდათ, იცით ეს ბოლო შეხვედრა პრეზიდენტთან, რომლის დროსაც რომელსაც გახარია არ ესწრებოდა საუბარი, რაზედაც მე თქვენ გესაუბრ არა ორივე ესწრებოდნენ. ბოლო შეხვედრას ორივე ესწრებოდნენ. რომელ ბოლო შეხვედრას? დაგვიზუსტე. ახლა საღამოს. ამ საღამოს? ახლა
ამ საღამოს პრეზიდენტის ინიციატივით კიდევ იყო ერთი შეხვედრა. მანამდე დღეს აღარ შედგა ერთობლივი შეხვედრა გახარიას ინიციატივით. დღეს პრეზიდენტის ინიციატივით უკვე საღამოს, თუ არ ვცდები სადღაც 7-8 საათზე, კიდევ შედგა შეხვედრა, კიდევ თავიდან იქნა გავლილი ეს ყველა საკითხი, სადაც ჩვენ ვამბობდით, რომ ამ ყველაფერზე ვართ შეთანხმებული და კი ბატონო, კიდევ ერთხელ გავიაროთ, პრეზიდენტიც ამბობდა ამაზე ხო გულშინ, შევთანხმდით ყველაფერზე, მაგრამ რატომღაც შეთანხმებამდე მისვლა საბოლოოდ მაინც რა არის ეს რატომღაც ვიდრე დაგემშვიდობები რა მიზეზი რა არის ქალბატონო ფიქრი აი მეც სიამოვნებით ანუ როგორ დაშორდნენ ეხლა ამ შეხვედრის ბოლოს რა არის ბოლო პოზიციები რომ კლავ ამ ორივემ ლიდერი რჩება აზრზე რომ შეთანხმება ამ დროისთვის არ გამოდის ამ წუთში ასე ჩანს ჩვენ არ დაგვისვია წერტილი და ვამბობთ რომ მზად ვართ იმიტომ რომ ჩვენ პრეზიდენტის წინაშეც გვაქვს პასუხისმგებლობა საზოგადოების წინაშეც გვგრძნობთ ამ პასუხისმგებლობას მე უბრალოდ ეთერებში მოვისმინე ეხა თქვენგან რომ ამაზე უკვე წერტილია დასმული და მე ასევე არავითარი სურვილი არ მაქვს რომ ამ წინასაარჩევნო პერიოდში თუ თანხმობა არ გამოდის ერთმანეთზე თავდასხმის რეჟიმში გადავიდეთ იმიტომ რომ ამომრჩეველს კიდე ხა ამით დაზაფხვა ნამდვილად არ ჭირდება. ამიტომ მე ვთვლი, რომ თუ ჩვენ ვაცნობი გადავურეკო თქალდონ ფიქრიას, რომ ბოლო წინადადებებს ხმის საშუალება მივცეთ და დავასრულოთ, არა უხერხულია რაღაცის თქმას აპირებ და დავუბრუნდეთ გონი ორი წუთი. დავუბრუნდეთ ხოლმე. ჩვენ გავარკვიეთ რამე მამალაპარაკებების შესახებ. მე რაც გავიგე არის ის რომ ლევან ცუცხიძის განცხადებები იყო რაც გაშიდა და ანადოლიძის კი რაც რაზეც ფიქრია ჩიხრაძეც ამბობს რომ თვითონაც არ მოეწონა და აი სუბოლოს 1-2 წინადადება თქვას ქალტონ ფიქრი ასრულებდა რაღაც აზრს და დავასრულებინო და გავუშვათ და მიშა მერეშე გაიტიშე და ასრულე ვამბობ იმას რომ დია თუ კი კიდევ ერთხელ ვიმეორებთ ჩვენ ვაცნობიერებთ აბსოლუტურად სრულად ამ შემთხვევაში ჩვენი კოალიციის სახელით ვამბობ ამას რომ ჩვენ რუსულ ხელისუფლებასთან გვაქვს საქმე და ძალიან სერიოზული გამოწვევების წინაშე ვდგავართ რომ ჩვენ ძალიან გვჭირდება რომ ამომრჩეველი იყოს მოტივირებული ამომრჩეველი არის საპროტესტოდ განწყობილი ჩვენ ამას ყოველდღიურად ხვდებით ჩვენი კამპანიის დროს მაგრამ ამომრჩეველს აშკარად კიდევ ჭირდება რაღაც მეტი მობილიზება და ამ მობილიზებისთვის ჩვენ მზად ვართ რომ ნებისმიერი ნაბიჯი გადავდგათ რომელიც ამაში მოგვეხმარება ასეთად განვიხილეთ ჩვენ პრეზიდენტის ეს ინიციატივაც და მთელი პასუხისმგებლობა ანუ ახლა რა ასელი პრეზიდენტის განცხადებას რომელიც იტყვის რამე სხვა თუ კი პრეზიდენტი კიდევ ხედავს რესურსს და ჩათვლის რომ უნდა გაგრძელდეს რაიმე კონსულტაცია ჩვენ ამ კონსულტაციაში აუცილებლად მივიღებთ მონაწილეობას იმიტომ რომ თვლით რომ საკითხები გავლილია ბოლომდე საკითხები შეთანხმებულია სურვილის შემთხვევაში შეთანხმების მიღწევა აბსოლუტურად შესაძლებელია დიდი მადლობა ფიქრია ჩიხრაძეს